Σαν τα βγαίνει. Დღეს იმყოფებით აქ კემბრიჯში, სადაც ჩვენმა პარლამენტის თავმჯდომარემ ბატონ უოტსუფაშვილმა დაასრულა თავის მეუწყვილი ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი დიდ ბრიტანეთში. აქ იმყოფებით უკვე ორი დღეა, ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო შეხვედრები. მაგრამ ეს არ იყო მხოლოდ შეხვედრები, ეს იყო ძალიან ისეთი აქტიური საუბრები საქართველოს დიდი ბრიტანეთის ურთიერთობების თაობაზე, საქართველოს პერსპექტივებზე, საქართველოს ნატოს ურთიერთობებზე, საქართველოს სამომავლო გეგმებზე ევროკავშირთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა, რა თქმა უნდა, დიდი ბრიტანეთის პარლამენტში ჩვენს კოლეგებთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, სპიკერთან. და დღეს, რა თქმა უნდა, მიყოფებით ამ ძალიან მეტად მნიშვნელოვან ცენტრში, დიდი ბრიტანეთის კემბრიჯის უნივერსიტეტში, სადაც ჰქონდა, შედგა კემბრიჯის საქართველოს საზოგადოების შეხვედრა, რომელიც სპეციალურად შეიკრიბა, რათა ამ შეხვედრაზე გამოსულიყო ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე და მანაც მეგონა, რომ ძალიან საინტერესო, ძალიან ესეთი სტრატეგიული ხასიათის მოხსენება გააკეთა და ამაც ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია მსმენელების, რომლებშიდაც იყვნენ დიდი ბრიტანეთის ყოფილი ელჩები, პოლიტიკოსები და ექსპერტები.